მოგესალმებით ყველას. დღეს ჩვენ გიმზადებთ ჯეიმი ოლივერის უახლეს რეცეპტს, ნიჩების ციტაკის საწებელს. ამარ ჩორნები რეცეპტისთვის ჩვენ გაგვჭირდება 12 ცალი წითელი ციტაკა, 6 პომიდორი, 2 თავი ხახვი და 2 კბილი ნიორი. მაგრამ ამ ყველაფერს უნიკალურს ხდის ის, რომ აქ გამოიყენება 150 გრამი ვაშლის ძმარი და 250 გრამი ვაშლის წვენი. აი ეს არის მთელი აი ამ რეცეპტის საიდუმლო. პირველ რიგში ჩვენს ციცაკებს ვათავისუფლებთ კუნძებისგან, ვისაც სურვილი გაქვთ შეგიძლიათ ციცაკის თესლები ამოიღოთ აქედან, რომ სიცხარე დაძიოთ, მაგრამ ჩვენ გვიყვარს ცხარე. პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ არის, რომ ჩვენ ჩოფერში უნდა ჩავყაროთ ციტაკები და დავაფუცმაცოთ, ასევე დავამატებთ ხავს და ნიორს. ეს ჩვენი გაფუცმაცებული მასა მიდის ჩვენს ზეითუნის ზეთიან ტაფაზე. ქვაბში. ქვაბში. ჩვენს ზეითუნის ზეთიან ქვაბში. აუცილებლად მინის 2 ჩაისკოზი დაფული წითელი ცხარე ციტაკა, აუცილებლად, და სითქმოს შემატევისთვის 2 სუფრისკოზი შაქარი. ჩვენ ციტაკიან ხახვიან იურიანი მასა ითუშება დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში საშუალო ცეცხლზე, ახლა კი აი ამავე დაასვრიო ციტაკიან ჩოფერში ჩავყრით პომიდორებს. და დადგამ თავარი მომენტი. ვამატებთ პომიდორს, ვამატებთ ვაშლის ძმარს და ვამატებთ ვაშლის წვენს და მერე გემოვნებით მარილი. ადამიანებო, რომ იცოდეთ ამ ოთახში რა საოცარი არომატი დგას. მოგწონს არომატი? ოკეი, ჩვენ საწებელმა 20 წუთის განმავლობაში უნდა ითუფთუხოს საშუალო ცეცხლზე. და მერე სასურველი კონსისტენციის მისაღებად უნდა გადმოიტანოთ ბლენდერში და ვაბლენდეროთ მანამდე, სანამ ჩვენს გულებს გაუმყარდება. სად არის? ჩაოს ხართ? სიამონო კონსისტენცია, მაგრამ თქვენ თუ გსურთ უფრო თხელი იყოს, ეს მასა გაატარეთ ესეთ წვრილ საწურში და უფრო თხელი გამოვამოთ. სტერილიზაციას რაც შეეხება, თქვენ შეგიძლიათ სტერილიზაციით ერთი წელი შეინახოთ ეს საწებელი. სტერილიზაციის გარეშე კიდე კვირა პირ ნახევარი თავისუფლად შეინახოთ. რაც შეიძლება ახლა გასინჯოს. ო ძიმე, სურათი შეიძლება დავიდგეს წინ, კარგად გააცივე. ნახოთ. საცხარე მიყვართ. მამაკაცებო, ყველა თქვენი ხარ ისა. გაიცანით ჯეიმი ოლივერის ჩილის სოსი. არი მინდა.